1 დოლარი და ვიშოვით 1 მილიონ დოლარზე ეს არის ჩემი ტრანსფერი. პირველად ვიდეოების კრებული, სადაც მითი ვიდეო იქნება გაერთიანებული ერთ ვიდეოში ფილმად. რადგანაც 1 დოლარად ვერაფერს ვერ უყინით, რასაც უფრო ზვირად გავყიდით, მოდი ფული ვიშოვოთ ოწყალების თხოვნით. გთხოვთ დამეხმაროთ 1 მილიონი დოლარი საშოვნელად. კეთილმა ადამიანმა 1 დოლარი მოგცა. გეხვეწები ბიზია, იქნებ გაიღო 2 დოლარი. Aira. Ucațravad, 1 dolar schover gamețului 5 dolarși. Nahi, nahi, am atxori, ma ra moi pe fiți. Tadi gamețul avea chida. Ara de ichlara mohte bo, dar o 1 dolar e gaițul la 5 dolarși. 1 idea, Max. Hei, megobaro, YouTube video să vigem ta 1 dolar schover gamețului 5 dolarși. Oh, oh, ramagaria, ratkma unda, 1 dolar și gaițul 1 dolar. Huar, hata, op, țan, de dimadlova, megobaro, cicari, har. Ეს არის ყველაზე მაგარი იდეა ფულის მარტივად საშოვნელად, ნუ ყოველ შემთხვევაში გასასვლელად. ტიპებთან თუ მიდიხარ და პოსტად ხო თავხედობა, თუ იუთუბერი ხარ და კამერით ხო ფულს გაწლევე. პიცა 2 დოლარად. თუ შეიძლება ერთი პიცა გამიკეთეთ. მეგობარო, პიცას წვიდულობ უბრალოდ. შენი, კადი. ოჰ! აი მე თქვენი გავიკეცით მოშორდი ფრანკლინაკიდან. რას მერჩოდენ დამიჭირეს აქ ის რა ქვია, დაუგვარცხნალი კაცი და ხუთი კაცი ერთად მომზობს საცემად. ჰეი მეგობარო, ძალიან დასრული ფანჯრები გაქვს და გაგიწმინდა მომას ძალიან იაფად. 9 დოლარი. ძალიან დიდი მადლობა. ხუ, ზუსტად ესე უნდა ვიშოვოთ 1 მილიონი დოლარი. საკმაოდ გაგვიჭირდება, მაგრამ ძალიან ბევრი ვიდეოს გადაღება მოგვიწევს. ხო და მომდენო ეპიზოდისთვის ავიყანოთ ეს ვიდეო 5000 ლაიქზე, რომ ძალიან მალე გამოვიდეს მომდენო მსგავსი ვიდეოც. ოჰ, მოდი ცოტა წყალი ზავლიოთ, რომ ფრანკლინს ენერგია ჰქონდეს თელი დღე ფული საშოვნელად მინუს 1 დოლარი. ალია დალია შესაძლოა. გამარჯობა, ეს კაფე თქვენია? საკმაოდ დასრული ფანჯრები აქვს და შემიძლია გაგიწმინდოთ ძალიან იაფად. მარტო მანქანების კი არა, სხვადასხვა ობიექტების ფანჯრების გაწმინდა შეგვიძლია და 7 დოლარი ამაში? თქვენ ხართ ღორები. კაცმა ვიწვალე და მხოლოდ 7 დოლარი მომეცით, მაგრამ ჩვენ გვაქვს 26 დოლარი. აქ ველოსიპედებს აქირავებენ? რა ღირს ველოსიპედი ერთი დღე? 10 დოლარი განეწყობა ფასები, რომელი გინდა? მე მინდა აი ეს. ერთი დღე 12 დოლარი. ესე 12 დოლარად ვიქირავ ველოსიპედი, რომელიც დღეს დაგვეხმარება გადაადგილებაში და მგონი საქმე საკმაოდ შეგიმსუბუქებს. ანუ უფრო კაი იდეა მაქვს. ქირავდება ველოსიპედი, ქირავდება ველოსიპედი, ველოსიპედი იაფად. ხომ არ გინდათ? ერთი ძალიან მაგარი იდეა მომივიდა ეხლა. რადგანაც იმ ტიპს ჩვენ არ ვიცნობ, შეგვიძლია რომ ეს ნაკირავები ველოსიპედი გავყიდოთ. მეგობარო, გამარჯობა, ველოსიპედი ხო არ გინდა? გაუმარჯოთ, მაგრამ ამდენ შეკიდი. რა ვიეთ 50-დან ან 60 დოლარში წაიღე მოკლედ ეხლა ვერა. ვაჰ, ხარხადაო, შვიდობაში ძმაო. 12 დოლარად ნაკირავი ველოსიპედი გავყიდეთ 60 დოლარად. ჰეი, ჰეი, მეგობარო, ფანჯრების გაწმენდა გენდომება, ეხლა შენ დარწმუნებული ვარ. კიდე ეხლა მოშორდი აქედან, ფანჯრები არა ისე კიდე. აი ეხლა მე გაგიწმინდავ შენ უღელავ მაღაზე, არ მოშორდები, აი ეხლა შედეგს ეხლა ვენახავ. დიდი მადლობა 9 დოლარისთვის. ვინმე სხვა არ გინდათ კიდე ფანჯრების გაწმენდა? ე, ფრანკლინ, რა სამუშაო უნდა ვიშოვოთ? ფოტოგები ხوار გავყიდოთ. აა, გამარჯობათ. ესეთი აპარატი სად უშოვო? ორი ქუჩის მოშორობით აქირავებენ ბიზი, მაგრამ ფეხით ვერ მოიტან მაგას, მანქანა დაგჭირდება რომ იქირავო. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ ეხლა მაქვს 83 დოლარი და ეს მგონი საკმარისია, რომ რამე პატარა მანქანა ვიქირავოთ, ხო? აა, ცოტა რომ წავით აქსაოთ, არ იქნებოდა ურიგო. 83 დოლარი მაქვს და რამე მანქანა არ მომი ვა ერთი დღით რო ვიქირაო? კი, ყავ 60 დოლარად მშვენიერ მანქანას მოგეკირავთ ერთი დღით. ეს მანქანა ღირს 60 დოლარი ერთი დღე. გონი არ არის ხო ცუდი, რავი, ანუ რო ვიტაქსაოთ, ურიგო არ იქნება. 23 დოლარი დაგვრჩა. მანქანა უკვე ვიქირავით და ტაქსაობის დასაწყებად გვჭირდება მობილური ტელეფონი, რომ ჩავიწეროთ აპლიკაცია. მობილური ტელეფონს ად ვიყიდი? გაუმარჯოს, მა 23 დოლარად მომყიდი ტელეფონს? შენ ბიჭო ხმარობი რა, კადი გაეთრია კიდე. რა გავაკეთო? შენ მაიმუნო, კადი აქედან. მოშორდით აქედან. ტელეფონი ავაყიეთ? აი ამას ახლა გაიძრიო რო არ ეთქვა. ტელეფონს არ ავახიოდი, მაგრამ აპლიკაცია გვაქვს და შეგვიძლია ვიტაქსაოთ და პირველი კლიენტი. იმედი მაქვს რომ პირველი კლიენტი მაყუთა იქნება. უეჭველი მაგარ მაყოს დაგვიტოვებენ. თუ შეიძლება ვაინუდ გარდენში წაგვიყვანეთ რა. კი ბატონო, რა პრობლემაა? ვაინუდ გარდენი, ვიცი სადაც არის ფრანკლინი, ვიცი სადაც არის, მაგრამ აა GPS-ი გვიჩვენებს. აზე ხარ ტაქსაობა როგორ განვითარდა და GPS-ი გვიჩვენებს ქუჩას და აღარ გვჭირდება ქუჩების ცოდნა. ჩვენ ესე მილიონ დოლარზე როდისა ვართ, მაგრამ ძალიან ბევრი ვიდეო გამოვა და ეს არის ძალიან კარგი. სხვადასხვა მსგავსი ვიდეოს გადაღება მინდა რეალურ ცხოვრებაში. ბაშიც ერთი იუთუბერი იღებს და მეც მომინდა. ხო და როგორ იდეა დაწერეთ კომენტარებში. რეალურ ცხოვრებაში დაიწყოთ ფული შოუნა. ნუ მილიონს ვერ ვიშოვით, მაგრამ რაღაცნაირს ხო ვიშოვით და
Au, ăsta am iscat câte bara dacă uite bățar mă uite. Ce nu vișo uite, alea mea vreo pulta gaua că te-a mai canas. Mă vedit! $30 dolari, picio rapuli și-o epa! Alea din timat lobat cu ni alea în matelierii oar. Ui, mă duc lente pe sacaria, da pe zandit acuar. Pun sunt pe sporte driver și. Alea în seriosul lui Aria nese nici o dată trila de unde avei hot. Ise taxa o bază ca ai puli că te bata, o samă dolari, dubi chira uite, m-am canada, tit că mi sucui am avut ce veni puli. Erti 800 dolari mai sunt avut șoc. Ce am obținut patonul? Oh, sunt cum a cutit biarian, da, 130 de dolari. Interti clienti, huar gadao. Colit că stai lichă taxa, mă fac cu ce ești. Dar zandit, s-a plus și cu alaze, dar urtumele taxi cu zgan ca guleba și ea. Corte ca guleba, da. Tu e gata, e gata, corte ca iara, e gata, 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 I can fly. Am avut ca baton nebo da baton nebo da urmuc da eksi dolari. A uise ești da sos nou githo sa mușau tu ari ac. Eh, ca umar jos ma. Ara are sam cuharu da ara neri sam sa huri ar gok vakansi evi. Ba gram palak si ești sa stumar uise sa dat mankanis dam tine per se zimbin. Tu vina mokse nomer da chat. Ehla gok sa sor mo certi dolari da dat sa mokse zalian magari sam sa huris nomeri. Koda ehla še gulia aha sam sa huri mi uvidet. Tu ar cite bi akunda igos, ho? Koni sorad ma uvedi da... Huh, imedi mă ucrăm cu ichebet. A, gamar jobot, vacanția sunt dacă ușire, tu când gesa ubreit? Ei, imedi sa ubreit. Ne ubreit, tema șei ceri, da, asta s-a mai bine, moi ciore, tu rezi, veri mușa ubra. Sota, ați nu dăim scos. A, nu, ihla mi cața ruga war. Pușeni! Kide pulis harjo, gucea zrot, asta s-a mai bine, ihidot, tu mai bine, ihidot. Ok, era gai scobat, a, uite, tehla, salon și da, tan, ihidot, tan s-a mai bine. Gamar jobot, tu mai bine, ihidot, minda. Uapșe, gata, parset, magiste, da, tu atire puli, iar mag. Gata parsul asa 30 dolari gifs. Nisia dar gamoa. Te mis gata parsul agirita 180 dolari. Rau cadat Franklin. Iseu taxa obam da gavac ce dot mkoni. Zota da uchkar era ce emoz mau gwechkar eba. Au ese ca hlos mi disc. Argi trapi ce osan meșor sar mi tihar tara ui nar gama gijotra. Mokale deha me zota stavi taxa obam erti or capex. Ușo uita zota gan se tagi brunde bit. Kuen manam de da like tu au uchanut huti etas like zeta da ceret komentarab și gata vihotu ara. Meori a chestuis real urc hori bășim scav se video. Pe vreo vii tax avet tu cota, cras, 82 dolari zi avet ita, ucon Franklin și autul aro ichidos ahali tansat smelebi. Ei, cu tu eu ichidu, tu mișe cera ahar mici eus. Parem cu su ghidi. SCSA, goni gargat ca uizmanet, ho? Șoenieria, tan dilit 1 dolari da uizcă, cxore ba. Hei, mego baro, egre nu tga har. Cadi imușa uai, șeni cxore ba aici, halx, manca nebi ga uțumide, rame gare aici, gacide. Ares mi s-a măsară pe lotia. Am crezut că o salunia. Oi, medi mă ucsa chia pe gârs, camar jobat, tmi se ce minda. Ei, ca ce te-ai mzgau să Franklin? Ac raia pe gârs, tmi se ce rata. 8 dolari tmi bi gada ui parse da i as 80 dolari gârda. Ai e hlak e tau i supla ce guzra da ui scot mușa oba sa stu mă roz parking ze da. I medi mă ucsa ca i helpa să bi ikne ba. Oh, pierule stu mari gamu ci da. Camar jobat, bednier da sune bas gisuru ebt. I medi mă ucsa m-am tic magana sa da upturev. Da, ene mancana ora s-a mutat garași. Voi mira ca e mancana atan. Da, va enept ai... Ac. Ai echa, e sa mușa, ac sa uba s-ar jobia, tan, sac ma ut comportul, ia prost, ad gahar cerdul și moha ut mancane bita, ah, ene parking zei. Wow, wow, mă mdu nu mancana. Camar jobat, bednier da s-o nebas ghisurept. Oh, rahma, cam as nahit. Neta mi rodis mi holeba este ti mancana, rodis mi hitit Franklin, ne este mancanas. E, nahit asta dis, tchilat. Oi, bei, ჯობია რომ აქ ეხლა დავახინოთ ეს მანქანა ესე თხილად ე იქვე მანქანა და ოღონ სხვა ტიპის ე რატო სრიალებს ეს მანქანა ესე ძალიან ოკეი დავაყენოთ უი არა ეს ცოტა სხვანაირი მანქანა და ფერი სხვანაირი აქვს 61 დოლარი სამი მანქანის აყენებით ფრანკლინ გონი არც აქ არღირს მუშაობა და იმდენი ფული ვიშოვით რომ შეგვიძლია საჰოდოგე გავაკეთოთ გონი ჯობია რომ წავიდეთ და ჰოდოგების გასაკეთებელი აპარატი ვიქირავთ მე ამ ჰოდოგების აპარას მე ვიტან ბულვარში და ბულვარში გავყიდი მაგარ ჰოდოგებს წყალსაც გავყიდი და ყველაფერს გავყიდი მაგარ ფულს ვიშოვი ვინ აქირავს აპარატებს მე ვაქირავ ჩემი ძმა რა გაინტერესებს მაინტერესებს ეს რაღრის ეს აპარატი 24 საათი. აა მინიმუმ 48 საათი ვაქირავებ 600 დოლარად. 600 დოლარი 48 საათი? ოკეი, ვქირავ.
თავზე როგორ შემოვადეთ არ მკითხოთ უბრალოდ იმედი მაქვს ამის არ გამოვდებთ თავარია რომ მანქანების გამქირავებელმა არ დაგვინახოს ოი მე აქ ველოსიპედებს როქირავებენ ის დღეს და მოდი ეს დავდგათ აი აქ იმედი მაქვს რომ გაიყიდება ჩვენი ჰოთდოგები ხო გამარჯობა ჰოთდოგი ხო არ გნებავთ თქვენ გინდათ ერთი ჰოთდოგი სოსისი და რაღაცა კიდე ხო ეხლავე რა პრობლემა თქვენ დამელოდეთ არ ინერვიულოთ ჰოთდოგი ორ წამში მზად იქნება ძალიან მაგარია ხო არ ხადავ ესე ცხოვრება ჭეტია ხუჩი ასწორებს 6 დოლარი ეგრევე აბა ჰოთდოგები იაფად ცივი წყალი კოკაკოლა ფანტა სპრაიტი აი ესენი რომ დაასრულებენ ვარჯიშს და მოშივდებათ მერე ნახეთ თქვენ მუშაობა სოსისი რაღაცა და წყალი ხო კი ბატონო ეხლავე ორი წამი დამელოდეთ და ჰოთდოგი მზად იქნება თქვენ მანამდე დალაიქეთ ვიდეო და დაჭერეთ დაბლა წინთელ subscribe ღილაკს თქვენი ჰოთდოგი მზადა ინებეთ აკაც 6 დოლარი, ანუ მთელი დღე ფრანკი ნაკროვიდგეთ. გავაკეთებთ ალბათ ხო რამე ფულს. 6 დოლარი კიდე. ეი, წყალს ამათ მივყიდი ხო ცოტა ზვირად. კარ ბატონო, გამარჯობა. ვარჯიშისას ერთი ბოთლი წყალი ხო არ გესიამოვნება? აა, კი ბატონო, რა ღირს? 3 დოლარი ძალიან ცივი წყალი. ხო არ ღადობ, 3 დოლარი წყალი გავყიდეთ. აბა ცივი წყალი, ძალიან ცივი წყალი 3 დოლარად. აა, უკაცრავად ერთი წყალი მეც მინდა, რა ცივი. ბიზნესი დავატრიალეთ. მოკლედ, ვისაც წყალი მოგინდებათ, გარეთ ვყიდით ან ჰოთდოგებს თან წყალსა გამოდით. ჰოთდოგი ხო არ გინდა ჩემი ძმა? ჰოთდოგი, კაი ჰოთდოგი. აბა ჰოთდოგები იაფად. ცივი წყალი, ფანტა, კოკაკოლა, სპრაიტი. გონით ყველას გადავყარეთ 600 დოლარი ამ აპარატში, ხო? ერთი სოსისი და ერთი ნუცი. ო, მზადა თქვენი ჰოთდოგი და 1 დოლარი? ფუ შენი! დოფული არ ქონდა, სად მიქონდა ჰოთდოგი? მოდი შემაიმუნო. წაკალა ეს. ესე მოვა ყველას ვინ ჩვენ გვაყირავებს. მოდი გალბატონო, აუ კიდე ერთი კლიენტი გაგვექცა. ფრანკლინის აპარატი უნდა დავაგდოთ აქ რა. წავალ მაღაზიაში ერთი პურს ვიყიდი. მარტო სასის კი აიღო და 1 დოლარი მოგცა. ეს რა არის? K-drop. ვიღაცის დისტრიბუციის მანქანაა, ხო? და მგონი ფრანკლინი კაი იქნება თუ დისტრიბუციაზე ვუმუშავებ ცოტა ხანი, თან მარცოწობაც გვაქვს. მოდი აბა ვკითხოთ, რისი დისტრიბუცია ხართ? აა, ჩვენ ვართ K-drop-ის დისტრიბუცია, ანუ counter-ის სკინებს ვარიგებთ მაღაზიებში რა. მგონი საკმაოდ საინტერესოა, ხო? არ შემიძლია მეც რო დავიწყო მუშაობა? კი, ჩაიწერე ქუჩა და მიდი, შენ შეგიძლია დაიწყო მუშაობა, კაი პული წკეთდება. ხო არ ხატავ, პური საყიდნად გავედი და ახალი სამსახური ვიშოვეთ. ისი ამდენხანს რატო არ გამახსენდა დისტრიბუციაზე მუშაობა, მაგრამ აკსაობდით, მე რე იქ ჰოთდოგების ბიზნესი მოვიდომეთ და ყველაფერი წყალში ჩაგვეხარა. ფათაშორის დიდი ხანია ვიდეო არ დამედია, საკმაოდ ცუდი და სერიოზული პრობლემები მქონდა ოჯახში. ამ ყველაფერს ინსტაგრამზე გაიგებდით, ვისაც ინსტაგრამზე არ ყოვართ გამოწერილი, აუცილებლად გადადეთ აღწერაში მდებარე ლინკზე და გამომიწერეთ და დანარჩენს მე მოგვიანებით ერთ ვიდეოში ვისაუბრებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ცუდი ამბები მქონდა სახლში. თითქმის უკვე მოვედით, სადღაც აქ უნდა იყოს ხო შესახვევი, თუ არ ვწდები. აი აქ. ო, რამ შვენიერი მარშრუტები ყავთ. აა, გამარჯობა, მუშაობის დაწყება მინდა დისტრიბუციაში, K-drop-ი ხო სწორად მოვედი? აა, გამარჯობა, დიახ, სწორად მოხვედით. აი იმ კარზე დააკაკუნეთ და შეგიძლიათ მუშაობა დაიწყოთ. აქ უნდა დავაკაკუნო, ესე? აქ მეუთითოთ რამდენი ხუთის მიტანა შეგვიძლია? მოდი იყოს ხუთი და აა, ესე ჩვენი მარშრუტკა. ესეც ესე, წავედით პირველი შეკვეთის მისატანად, რომელიც არცუ ისე შორსაა. ბიჭო, რამ ხელახსელი ყოფილათო? საკმაოდ კომფორტულია მარშრუტკა. გამატარეთ counter-ის სკინები, არ გადმომეყაროს მარშრუტკიდან. აა, უკაცრავად. დარწმუნებული ვარ, ამ სამსახურში გადაგვიხდიან ძალიან ბევრს, იმიტომ რომ K-drop-ზე კეთება საკმაოდ ბევრი ფული ამ სკინებიდან. მოვედით პირველ მისამართზე, ეხლა რავშებით, გადმოვდივართ. აქედან ვიღებთ ჩვენს სკინებს და ოუ, რამდენი სკინები აქვს ტიმს მოგებული და ვაძლევთ. 500 დოლარი! მარტო მიტანაში და წარმოიდგინეთ, რამდენი დოლარის სკინები აქვს ტიმს აღებული. აი, ზუსტად ეს გვინდოდა დღევანდელ ვიდეოში. დიდი ხელფასები, რადგან მოგვეცეს უფრო მეტი мотиваცია და ბევრი ლაიქები ვიდეოზე, ამიტომ 10000 ლაიკი დავადებინოთ ამ ვიდეოს. ესეც მომდენო მისამართი. ო, აი მგონი ტიპი ეხლა K-drop-ზეა შესული და თამაშობს. ვაი ღმერთო ჩემო. გვენი შეკვეთა მოვიდა. რამდენს მოგცემენ? აკაც 500 დოლარი. ანუ თვითონ შეკვეთაზე გვაძლევენ 500 დოლარს. საკმაოდ კაია, კიდე 3 შეკვეთა დაგვჭა მისატანი. ჩემი ძმა, მაგარი სამსახური არ გინდა? K-drop-ის დისტრიბუციაში დაიწყე მუშაობა და ბევრ ფულს იშოვი. ესეც მომდენო შეკვეთა, ვიღაცას რესტორანში მოუნდა სპინების მიტანა და 1028 დოლარი. მომდენო შეკვეთაც აქვე უნდათ, საკმაოდ ახლო ახლოა მომწონს. საკმაოდ მალმალე ვაკეთებთ 500 დოლარებს და მომდენო 500 დოლარი 2328 დოლარი და ბოლო შეკვეთა უნდა მივიტანოთ შორს. თითქმის 1 მილში, არც ისე შორს. გარდი ბიჭო, აკინე, თორე იმდენი არაღები მიყრია მარშრუტკაში, გადმოგიღე ხა და დაგცხრილე. აძმაო კაცი, არ აქვს პარკინგი? გადმოდი მარშრუტკიდან.
აიღე შენი ხუთი და მიაწოდე პირდაპირ კართან $2888. ეჰ, წავედით ახლა დაუბრუნეთ ჩვენი მარშრუტკა თავის ადგილას და დავიწყოთ მომდენო სამსახურის მოძიება. ძალიან გმაყოფილი ვარ თქვენი სამსახურით, მაგრამ ცოტა უფრო მეტი ფული შოვნა მინდა და რამე სხვა სამსახურს ვერ მივასწავლი? პორტში შეგიძლია იმუშაო ტვირთების მზიდავად. კაი ფული კეთება, მან დასაც ან ძალიან მალე. ხონი აქ არის სამსახური, ხო? აი ესეთი კაი ხალხი იშვიათად თუ შეკვდებათ რა. ხო შეიძლება ამას ეთქვა რომ ჩემთან იმუშავი აქ ბევრი ფული კეთება, სხვაგან რა გინდა, მაგრამ არა, უფრო კაი სამსახური მერჩი. გამარჯობათ, სამსახურზე ვარ თქვენთან მოსული. აი მეგობარ რა მაგარაზე დაჭექი, GPS-ზე ადგის მოგინიშნავ წადი და მე ტვირთები უნდა დაალაგო უბრალოდ პრინციპგანზე. ადვილი საქმე არა. ე, რაძერს კი მანქანა. გონი ესეთ მანქანაზე ამდენხანს არ უშდარ ვარ ხო ფრანკლინ? პროსტა ეს გაზის ბალონი უკან არ აგვიფეთქდეს გზაში. ე, ნახე ეს მანქანა რა ზრდაობს. ეს არის ჩვენი ტრეილერი, ხო? და ეს ჩვენი ტვირთები. ოკეი, ესე ფთხილად, აი ესე შევუჭოთ. ავწიოთ და აი აგერ პრინციპგანზე დავწოთ. არ ძრובה ეს პატონი, კი. ხوار გადაობ იზი. ოკეი, ადვილი საქმეა და იმედი მაქვს რომ ამ საქმეში გადაგვხდიან ძალიან ბევრ ფულს. და იმედი მაქვს რომ ამ ვიდეოდან მომემატება 1000 გამომწერი. ძალიან ბევრი ვიდეო მაქვს ნანახი რო ეს რაღაცები გადმოუტრიალდათ და თევზების ხუთია. ფუ, მეთქი რა სუნია თქო. Вот так. А, ехла у канза убрундет. А, бау нахот рандес мокцемс хелпас да рандени. Раме бევრი миди. 150. გამეღადაო აშკარად კეიდროპის ის ვიციყო წარმომადგენელი. ვახ ფრანკლინ რა ვქნათ თო? ერთი ამაც უნდა ვკითხო, რამე სამსახური მაშოვნინეთ რა ბიჭო რა. ბრაცი სამსახური მაშოვნინეთ რა. კადი ბრატი, ვოკუატორზე დაჭიქი აგერ მე ტრაილერზე ვარ, მაგრამ მე ვოკუატორზე ვიჭიქი და მაყუძი ვიშოვი რა საკაიფოდ რა. უჰ, მოვედით. აბა სამუშაო სად არის? სად არის ევოკუატორის სამუშაო? ა, აქ ვაჭერთ ამას. რა ხდება ეს რა არის? სად მოვედი? ეხლა არ მითხრათ რომ ვიღაცის გარაჟში შემოვედი შეცდომით. ფრანკლინ ჩქარა რომელია შენაძრეთ ყველაზე ძვირიანი მანქანა. მოდი მაინც ამაში ჩავშტები. ხوار ხატაო. ვიღაცის მანქანა მოუტეხეთ ბიჭო, ვაიმე. ევაკუატორის ღოლი მინდოდა გავყტარიყავი და შემთხვევით ვიღაცის გარაჟში შევედი, სადაც უშვენერისი ლამბორგინი ვნახეთ. ეს მანქანა ნამდვილად არაფერი შეამჭირდება და ჯობია სიმიონს მიუყანო და სიმიონმა ჩაიბაროს. თანკაი მანქანაა, რავი, ალბათ 100-150000-ში ალბათ ჩაიბარებს. ეს იასნია მოპარული ეხლა და ამას რავი მაქსიმუმ 80-ში ჩავიბარებ რა. 80-ში ამანქანას? კაი რატო? დამატე რა ცოტა რა. წადი და ნახე აბა სხვა უფრო მეტი თუ ჩაიბარეს ბიჭო. ჯანდაბას რა სხვა გზა არ გვაქვს. $80,000 ვიშოვეთ, მაინც არაფრის კეთები. აა სიმეონ, რამე კაი სამსახური ხوار იცი? აი ეხა ტელეფონთან მიდი და დაგირეკავენ კაი სამსახურში მოგთავაზებენ ისინი. დავაი, მინდა თო გამოუშვით მისია. ე, რაღაც სამსახური მოგვიდა? ოკეი, დავშვებით ახლა. Go this business. უნდა მივიდეთ აი აქ. ამისია ეგეთი რომ ფულს გვიხდიან შიგნით. აი ბედიც მესმის. მანქანა გვინდოდა და მანქანა ვიშოვეთ. გადავრდანდი ჩემი მეგობარო რომ მანქანიდან. გონი აქ უნდა შევიდეთ, ხო? მეტა მშვიდობა. გამარჯობა. რა ხდება? აა ფული უნდა მოვატანო. ფული მოგვიცე ბიჭო. გონი მაფიოზი ვარ, მაგრამ არ გამომდის. აუ არ მინდა მეგობარო რა შენიცემა და ფული მომერა. არ მინდა თქო შენიცემა. აუ კაროჩი თავი მომაკლევინა თუ რა უნდა გავაკეთო? Take money. უი ფული უნდა მოიპარო. $20, $10, 20, 11. ოუ, რა ფული ყოფილა? წავედი აქედან მალე. აშკარად ფრანკლინ რაღაც ხომ უნდა გაგუკეთებინა, მაგრამ შემთხვევით ის კაცი შემოგვაკვდა და მისი ფული ავიღეთ. აი კიდე ტელეფონი. ე, რა კაი რაღაცა ეს ტელეფონი თო? Can you follow someone for us? იასნია, შემიძლია გამოგყვეთ თო? აუ ესა ჯანდაბაშია თო? აუ რაღაც აღარ ვენდობი ამ ტელეფონის სამსახურებს და აწინ აღარ იმუშავებს აქ. აშკარად რაღაცას ვერ პოულობ და რაღაც ძალიან ბანძი სამუშაოს შეკვდა რა ფრანკლინ, ისევ რაღაც ადამიანური უნდა მოუწე ნუტრა. ე, მოვაკითხეს ისევ ჩვენს ნაკირავებ მანქანას და ეხლა არის 2 ნახევარი. ცოტაც და გავა 24 საათი და ჩვენ გვაქვს $83,039. ე, მგონი რაღაც ახალი გავჩიდეთ და ეს არის აა, ნაგვის მანქანის გადამზიდი. აა, გამარჯობა, გინდა კაი სამუშაო? მოკლედ ნაგვის მანქანა არის და უბრალოდ უნდა ატარო რა, არაფერი სერიოზული და კაი ხელფასიც გვაქვს. ე, კაი სამსახურს რაჯობია, თან კაი მანქანა არ არის, მაგრამ ოკეი, თანხმდები. ე, რა ჩქარია?
salonii მშვენიერი radio გვაქვს, რაციაც გვაქვს და პირველი ლოკაციაც გვაქვს, სადაც უნდა ვიღოთ ჩვენი პირველი ნაგავი. Ara, ჯეტია ხო ისეთას ასწორებს და ჯეტიაში ფული შოუნა უფრო მაგარია და წარმოიდგინეთ ამ ვიდეოს რო გადავიღებ რეალურ ცხოვრებაში. Ანუ რეალურ ცხოვრებაში რო ფულს ვაგროვებთ. Ამიტომ 10000 ლაიქს ავიდეთ ვეჭვული და subscribe დააჭერეთ რომ არ გამოგცეთ არაფერი. აი ესე შემოვდივართ და ეხლა რა ვშვებით. Ușeni au chronicații. Cam atare tu șeileva mali, cam atare tra. Rasuni am picio. E mezi mocro per purs gata gustia n-am quella per și. Pandrebi kiko kaca uli mara, mai sa și nevi suni și modis. Wow, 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 wow. Uup, trilat. Isto ca la ce zale în beru samu șaua, hoiți cu un anu. Pulișona, romoginde, doar are ținele pulișona, to aduilia. E, mteli ca la chis nagau sa hrălia care? Hrit, nagau sta puli. Ara, idun da, vihot, modic კიდერთი მიმუშავოთ და დავაი დავაი ჩავ ჯეკით თან დროც გადის და მხოლოდ 83000 გოგს ნაშოვნი ფარტ სამში უკვე სერიოზული სამსახურები უნდა ვიშოვოთ სადაც ძალიან ბევრი ფული უნდა ვაკეთოთ აა ეს უკვე სხვა ლოკაციაა ხო აქ უნდა დავკრობოთ აი ესე შემდეგ აი ესე აქ ვერდი ამას უნდა უარო თუ კაცრავა შემიძ მახარი მძღოლი ვარ და სად ვირთავთ ნაგავს გონი რუგი დავარდეთ ყველათ ხო აი უბრალოდ აქ უნდა მოსულიყავი ღმერთო ჩემო აი ესე რა ბიჭო ესე რა ამას იმდენად სუნი არ აქვს ესეთი ნაგავი რომ ატარებინო მთელი დღე სიამონებით ვატარებდი ამ ჯარტ ტრეილერს თან საკმაოდ სასიამოვნოა ჯეტია ხუთში მუშაობა ესეც ესე დავაი ეხლა უნდა დავასრულოთ სამუშაო და რამდენი დოლარი ფუ შენი ეხლა ეს უნდა დავაყენო ისე უკან კაროჩე რა დავალე ხან ტრეილერს ჩავაბარებთ ერთ ადგილას ეხა ერთი იდეა მაქვს 1 2 და 3 ფუ შენი არა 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 ის რაი არაფეთ არა გადავჭით ბიჭო ჯობია რომ სხვა რა წავიდეთ ეხლა ჩვენ სამსახურში მიდი სერიოზული ფული გადაგვიხადე 300 დოლარი ამაში აუ არა რა მართლა ყველაზე კაი სამუშაო იყო ფრანკლინ გეუნები კეიდროპი სამსახური რა რა გინდა ეხლა როქნა მეტი საჯანდაბაში უნდა წავიდეთ ვისო ჩვენი ჰოთდოგები უნდა გავყიდო მაინც და მაინც კაროჩი რა წავალ ცოტა ისე ჰოთდოგებზე წავიმუშავებ რა მოკლედ რადგანაც ამ პლაჟზე ბევრი ფული არ კეთდება ჰოთდოგებით გადაწყვიტე ისევ ბაგაჟნიკში ჩამოგდო ჩვენი ჰოთდოგების აპარატი და რამე სხვა ადგილი მომენახა სად შეიძლება რომ დავდგათ ეხა ეს აპარატი რომ ბევრი ფული ვიშოვოთო აბა ჰოთდოგები იაფად ნახი ნახი რამდენი ხალხია ჰოთდოგები იაფად 10 დოლარი ერთი ჰოთდოგი ნახეთ რა გემრიელი ჰოთდოგებია ეხლა აქაც ფული ვერ ვიშოვი ამ აპარატს ჩავა ბარებ კაი იდეა ისე ეგა აუ კაროჩე რა ვყიდი ჰოთდოგების აპარატს აღარც ამის ჰოთდოგი მინდა არც არაფერი იყიდება ჰოთდოგების აპარატი აბუ რამდენად ვყიდი ჰოთდოგების აპარატს კაი ფული კეთდება აა ანუ მე ვყიდი ამას 700 დოლარად კაი ფული კეთდება ანუ ერთი ჰოთდოგი გიწეს 10 დოლარს ერთ ხეში ვაიმე რა საინტერესოა ექვსაში მოკლედ მომცემ ეხლავე აბიჯებ და მე გავაგზავნე მუშაობას ოღონდ კოკა-კოლა და რაღაცები შიგნით თუ გაკრო გავყიდო რა რო არ მოვიტანო ახლიდან კი კი წაიღე ჩვენი რამდის მაინც 600 დოლარად ნაკირავები გვაქვს 600 დოლარი მოგცა ბიჭო ნაკირავე პაპარაჩი რომელიც 600 დოლარად ვიკირავით 24 საათი ვაიმე ფრანკლინ რამე გრელი ხარ ე ტაქსი შეკვეთა მოვიდა პარე მოდი პატარა წავიტაქსაოთ ესეც საინტერესო იქნება აა თუ შეიძლება რომ მალე მიყვანო რა შენ ფული გადაიღადე და მალე კი არა უფრო მალე მიყვან თქვენ მანამდე დაალაიქეთ თუ 10000 ლაიქი უეჭველი გვინდა ამ ვიდეოზე რომ მალე გამოვიდეს მომდენო ვიდეო და ვაიმე ფილად ფილად არა ой, сейчас сюда вынакиравები მანქანა კაროჩინა. მე მოდი, მოდი თმა ჩამოდი. You are terrible drive not bro. ფული არ გადამიხადა? 31 დოლარი გადამიხადა. კიდევ кай. რატო გაუბურღეს ჩემს მანქანას ტვინიტო? თქვენ მეგობრებო დაალაიქეთ. ვიდეო ავიყვანოთ 15000 ლაიქზე, რომ ხვალვე გამოვიდეს part 2. on უეჭველი რომ გამოვიდეს. არა, ერთთვის მე სამწუხაროდ ისე პრობლემა მაქვს და ძალიან მეწელება ვიდეოების დადება, მაგრამ თქვენი ლაიქები ყველაფერს შველის და subscribe-ს დააჭირეთ. ესეც K-Drop-ის ოფისი და ფრანკლინ ეხლა უნდა ილოცო რომ რამე სამსახური. ოუ, რამე ხელა ტრეილერია. აა გამარჯობათ, სამსახურის დაწყება მინდა K-Drop-ში და რამე ხوارა გაგვთ. ზუსტად ეხლა ვეძებდი ტრეილერის მძღოლს, რომელიც ჩვენ სამპრინციპკას, რომელიც ეხლა აყენია პორჩი და არიგებდა მითითებულ ადგილზე. ახალი სკინები ჩამოგვივიდა. ოპა, ახალი სკინები ჩამოგვივიდაო და ძღოლს ვეძებთო. იმერა ძერს კი ტრეილერია. საღოლ K-Drop ძალიან მომწონს. მართლაც რომ შვენიერი საიტია. აუცილებლად გადეთ აღწერაშდება რა ლინკზე და პრომოკოდი გამოიყენეთ. ხილად გავიდეთ აქედან და დავაწეკით პორტისკენ, სადაც ახლა გველოდება სამი ძალიან მაგარი პრინციპკა. სამივე მათგანი დატვირთულია counter-ი სკინები და უნდა დავარიგოთ სხვადასხვა საწყობებში. ვაიმე რა ლამაზი პრინციპკებია. წარმო
შეადგინეთ რამდენი 1000 დოლარის სკინები დევს ამ კონტეინერებში თუ პრიცეპტებში. აი რაკი ხوار გავხსნა და მოვტეხოთ. მოდი ხა ჩავიბათ ჩვენი პირველი პრიცეპკა და წავედით დანიშნულების ადგილას, სადაც ვნახავთ რამდენს გადაგვიხდი ამ პირველი ტვირთის მიტანაში. ძალიან ლამაზია მართლა, მომწონს ჩვენიერი კომბოა. გამატარეთ უკაცრავად. ვეი, რამდენს იწევს ნახეთ, იმედი მაქვს კუც არ მომიგდებს და ამდენი სკინი არ გადმოიყრება galaxy. წარმოიდგინეთ აქეთ რო დრაგონლორები გადმოცვიდეს. მაგარია. გამატარეთ უკაცრავად, უკაცრავად. ეე, ნახე, ნახე ტიპს კოკაკოლები და აქტო. ატროს კოკაკოლებია ძმა, წამო ქეიდროპში დაიწყე მუშაობა. ნახეთ რა სერიოზული ტრეილერით მოძრაობს ფრანკლინი და ნახოთ რამდენ ფულს შოვის ეხლა. ოკეი, პირველი პრინციპი უნდა მოგვეტანა აქვე. აი ესე აქ ვატრიალებთ და ეს უნდა დავაყენოთ. აი ესე, ხო? კი, მგონი სწორია. ოპა, 11000 დოლარი მხოლოდ ერთი პრინციპის მიტანაში. აა, მგონი ეს სამუშაო ძალიან მომწონს და წარმოიდგინეთ, ეს რა ახლოს მოვიტანეთ და დანარჩენები რო შორს ავიღოთ, რამდენს გადაიხდიან. აი, მაგალითად ამაში, ეს ცოტა განსხვავებულია და იმედი მოგვწო ბერს გადაიხდიან. ცოტა ფერშიკია სხვაობა, მაგრამ არაუშავს, ალბათ ქეიდროპს ეს არაინტერესებს. ან ეს ძველი პრინციპკაა. დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. და ასევე კომენტარებში დაწერეთ, რას ფიქრობთ მსგავს ეპიზოდებზე. ჩემი აზრი ძალიან საინტერესოა, ძალიან მიხარია, რომ ესეთი დაინტერესება გამოიწვია წინა ორმა ეპიზოდმა და ამდენი ხანი ელოდებოდი ამ ვიდეოს. ის კი არ მიხარია, რომ დიდი ხანი ელოდებოდ, უბრალოდ რომ ელოდებოდით ეგ მიხარია და 15000 ლაიქს ავიყვანოთ ეს ვიდეოს. აუ, ეს პრინციპკა კაზინოშია მის სატანი? ო, გაკოტრ და კაზინო ფიშკები და დაიწყო ხო სკინები თამაში. ეხა ნახე რა ვქნა. ესე. ესე, ოპა. უკაცრავად აქ სად უნდა დავუტოვო ამათ ეს პრინციპკა? წესით და რიგით აქ უნდა შევიდეთ, აი ესე და უნდა დავუტოვო აი აქ. ოკეი, ღმერთო ჩემო, 17000 დოლარი დაგვიმატეს ამ პრინციპკის მოტანაში და ეხლა მაქვს 111000. ბოჟე მოი, მესამე პრინციპკაც დაგვრჩა. გამატარეთ ქალბატონებო. ოკეი, ბოლო პრინციპკა. ჩაიბი. უკვე დავსპეცდი რა. ემენა ფრანკლინმა ჩემი ადრე ტრეილერის ზღობებით უნდა შოუს ძალიან ბევრი ფული. და სად მიგოქვს ეს პირთი? ოპა. ერთ-ერთ ყველაზე ზვირიან იარაღების მაღაზიაში. ისეთ ადგილას მიგოქვს, სადაც ამ ყველაფერს გამოიყენებენ. და აქ სად უნდა დავაყენო პრინციპკა? მე დავტოვებ და ჩემი რამის. და 14000 ჩვენს ანგარიშზე. მომწონს მშვენიერია. ნუ მართალია ცოტა უფრო მეც მოველოდებოდი ბოლო პრინციპკიდან, მაგრამ არა უშავს 125000 ვიშოვეთ უკვე. აა, ძალიან გმაყ ფილი ვარ თქვენი სამუშაოთი. სამწუხარო ტრეილერის დაზიანების გამო უნდა დაგიწეროთ 10000 დოლარი ჯარიმა. 10000 დოლარის რა ჯანდაბა გავუკეთეთ ამ ტრეილერს, მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს. 15000 და ხუჩავ, კარგად იყავით თქვენთან, მე აღარ ვიმუშავებ უკმაყოფილო ვარ. წავედით ეხლა მომდენო სამსახურის აძებნელად და ვფიქრობ რომ ეს უნდა იყოს VIP ტაქსი. მოკლედ რადგანაც ამ მანქანის ტაქსაობისას გიხდიან ძალიან ცოტა ფულს, გადავწყვიტე რომ ვიკირო ძალიან ზვირიანი მანქანა, რამე ლაქშერი და იმით სადო ტაქსაობა ოღონდ VIP აპლიკაციებში, რასაც ბევრ ფულს იხდიან. თუ არ ვწდები აქ უნდა იყოს და ოპა. როგორ ჩანს ერთი მაიბახი დარჩათ გასაკი რაობელი და წარმომიდგენია რა იყირება ამის კირაობა. ეს მაიბახი 1 საათი თქვის 800 დოლარი. 1 საათი 800 დოლარი 2021 წლის მაიბახი. ფული ცოტა კი გვაქვს და მგონი ღირს რომ ვიქირავთ, ხო? აი ეს უკვე მესმის, იმედი მოგს ამას მაინც არ დავამტროვ და აუ ძალიან ძერს კი მანქანა. დაწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ მაიბახზე. ოპა, პირველი კლიენტი შემოვიდა, რომელიც არის აქვე დიდრების უბანში, რა თქმა უნდა ძალიან დიდრები იქნებიან და ბევრ ფულს გადაიხდიან. ოფ, რა სასტუმროდან გამოდის ქალი? ამას რატო არ ექნება ფული? ამ სოფლიოში ყველაზე ძვირიანი ტაქსი თქვენს განკარგულებაშია. და თითქმის 1 მილში უნდა მივყანოთ ჩვენი კლიენტი, სადაც ალბათ ჩემი ვარაუდით გადაგვიხდის 200 დოლარს. მაგრამ რაც თავარია, 1 საათში უნდა ვიშოვოთ ძალიან ბევრი ფული, რომ ტყუილად არ გამოგვივიდეს ნაკირავები ეს მანქანა. მეტა რა უნდა ღირდეს ეს მაიბახის ნამდვილში? ალბათ 1500000. ჯირამის სალონს და განათებებს შეხედეთ და მერე კლიენტს. და მოვედით ბანკში, სადაც ალბათ ბერფურსტოვებს 918 დოლარი თითქმის 1 მილში. თითქმის 1 მილში ამოვიყეთ მაიბახის ქირაობის ფული და მომდენო კლიენტი VIP ტაქსში. ეს უკვე მომწონს, ალბათ ყველაზე მეტ ფულს გაგვაკეთებინებს ეს სამსახური. აუ ესენი უეჭველი მაყირავებენ ახლა, ისეც მანზე არიან. აუ თუ შეიძლება ფეხსაცმელები რო გაი, თუ შეიძლება ფეხსაცმელები რო გაიწმინდოთ და შენ მაინც რო გაიწმინდო, ანუ რო გაგეწმინდა და ისე ჩამჟარიყავით რა, 900 მილიონ დოლარიანი მანქანა. ოკეი, რა გაიწყობა, წავედით
იმედი მაქვს რომ ესენი რამეს მაინც გადაიხდიან და არ გვაყირავენ. ფული გააქვთ. ეე რა ლამბოა ნახე. ლამბო დავდგეთ? ჩემი მაიბახით, მოდი. 1 2 3 წავიდა. ლამბო არა ისე კიდე. ტიპება ნახე სად მომაყვანინეს თავი. არა. ესენი ალბათ სტუმრად იყვნენ იქ მისულები საიდანაც ამოვიყვანე. ეს სახლი მინიმუმ 1-20 მილიონი დოლარი მაინც ეღირება და 1700 დოლარი ერთ მიყვანაში. თურმე რატო გამიღიმა ამ კალმა. ოკეი, წავედით მონდონო კლიენტის ანახავად და რომელიც არის აქვე. გავბრძანდი ბატონო, რომ გამოწკეფილი კლიენტი ყავს. ოუ, ეს ვაფშე ძალიან შორს მიბრძანდება. დიდი მადლობა, რომ ჩამიჭექი მე მოგწ რო ბევრი ფული გააქვს, ხო? შენ წადი არის. ვივლი ბატონო, ეგ არის ჩემი მოვალეობა, თქვენ ლიშბი ფული გადაიხადეთ. ეხა ნახეთ მაიბახის დრიფტი. ოუ! გონი ეს კლიენტი მიდის ყველაზე შორს ჩვენს წინა ორ კლიენტთან შედარებით. აბა იმ პატარა ჯართი მანქანით რო ვტაქსავდით 60 და 80 დოლარი რო გჭირდებოდა ერთ რეისზე რა იყო ეგატო. ო, როგორც ჩანს ეს ტიპი ბიზნესმენია და რაღაც ფრენაზე მიდის. ყოჩა კაცი. თითქმის 2000 დოლარი. აზი ხართ 800 დოლარად ვიქირავით მაიბახი და თითქმის ამოვიღე ჩვენი ფული. აი ჩემი ჭრელა, 60 დოლარად ვიქირავი 24 საათი დაუკენი, რაც გინდა და არ დაგენანოს და. ეხლა მომივიდა ძალიან მაგარი სამსახურის იდეა. სამშენებლო კომპანიაში ხარ დავიწყოთ ტურიტის მზიდავადან პრარაბად მუშაობა. ოკეი, იმედი მაქვს თავში რამე არ დაგვეცემა. აი რა კაი ტრეილერი ყავთ. უფ, როგორც ჩანს ბიჭები ბეტონის ასმაში არიან. აა, გამარჯობა, დასაქმება მინდა, რამე სამსახური არ გაქვთ? აუ, ამჯერად მეგობა რომ ხოლმე ბეტონის მანქანაზე გვაქვს ვაკანსია. ბეტონი არის მოსატანი ობიექტზე და აი გვერდზე რომ მანქანა დგას, მაგით თუ მოიტან გადაგიხდით 2000 დოლარს. 2000 დოლარი ამ მანქანის მძღოლადთან ერთი რეისისთვის. ფრანკენ, გონე ცუდი არ უნდა იყოს, ხო? წავედით ნენელა, ეუ, შეხედით რა ძირსკი ტრაილერია. პროსტა ეხლა ეს ბეტონის მიქსერი წარმოვიდგინეთ რა ღირს. დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში, სადღაც 100-150 000-ამდე იღირება რა. გინდეს გიტარებია, გინდ ლამბორჯინი, მნიშვნელობა არ არის. ტიპს დავარტყიდა მე, არაფერი მომივიდა ის და როშა გავჭყლიტე. ყველა შეგელია უბრალოდ გაიტანო, ხვდებით? არ გაინტერესებს საერთოდ არაფერი. ოკეი, აქ უნდა ჩასხან ბეტონი ამ მანქანაში, ხო? ესე დავაყენოთ. აი ესე აქ მოვაყენოთ და დაველოდოთ 1-15 წუთი, რომ დაგვიტვირთონ ჩვენი ბეტონის მანქანა ბეტონი. თქვენ მანამდე დრო გაქვთ, რომ დაალაიკოთ ვიდეო და დააჭიროთ წითელ subscribe ღილაკს. ფუფუფუფ, რა ბეტონით არის აქაურობა სავსეტო. ვა, ძალიან დაეთყო, მგონი რომ ბეტონი დგა ოსეს ეს რაღაც მიქსერი, იმიტომ რომ უფრო დამძიმდა მანქანა და მართვაც უფრო რთული ხდება. აი მე მოგს უკინა ვიღაც არ დამარტყავს და ბეტონს არ გადავასხავ თავზე. ვაფშე როგორ უნდა გადმოვას ხარ ვიცი. მოდი ესე ფრთხილად შემოვიდეთ და სად უნდა დავაყენო ეს ბეტონის მანქანა? ბიჭები! აი მაგერ მან ჩასოსულში დააყენე და მივხედოთ კაცო ჩვენ. აი ესე ხო რომ მე გადაასხან. ნუ ჩემ პრობლემა ეს უკვე აღარ არის, ამათმა მიხედონ. ესეც ესე პლუს 2000 დოლარი და 121000 დოლარი ჩვენს ჯიბეში და მილიონამდე კიდე ძალიან ბევრი გვიკლია. მომდენო ვიდეოში გოგო ძალიან სერიოზული რაღაცები მოსაფიქრებელი და დამიწერეთ კომენტარებში რითი შეიძლება ვიშოვოთ ბევრი ფული, თორე ესე ჩვენ იმენა ვერ გავკავჭოთ ფიზიკურად და ი გამორიცხულია. რამოდენიმე წუთის წინ ჩემმა მეგობარმა რომ მომასწავლა რომ აი აქ ეძებენ ტრაილერის მძღოლთან, დღეს ველი დღე ტრაილერებზე მუშაობ და მგონი ამ უზარმაზარი ტრაილერი თუნდაც ამ უზარმაზარი ტვირთის გადაზიდვა სოფელში სადაც იხდიან 60000 დოლარს. წარმოიდგინეთ რა უნდა იდოს ახლა ამ ყუთში ისეთი რომ 60000 დოლარი გადაგვხატონ სოფლამდე ჩატანაში. ნუ არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ნებისმიერ ვარიანტში გვიღირს, იმიტომ რომ გვექნება 180000 დოლარი. და მომდენო ვიდეოში უეჭველი რაიმე მაგარი სამსახურიან საქმე გვჭირდება, რომ 9000 მილიონს მაინც მიუახლოვდეთ. ოკეი, უკვე დავსპეცი ტრაილერის წარებაში და წავედით. აი ეს უკვე მესმის, უკვე ძალიან ძნელი სატარებელია. 60000 დოლარს იხდიან წარმოიდგინეთ ამ ტურთის ჩატანაში და რა იდება შიგნით. ჩემოდეს უეჭველი რაღაც იარაღები და კონტრაბანდა გადამაქ. თუ გამაჩერეს დამერხა. მგონი ტრაილერების კომპანიის გაკეთება ფრანკლინ არ იქნებოდა ორიგინალ. მომდენო ვიდეოში რამე ბიზნესი ხო არ გავაკეთოთ, აი სერიოზული ბიზნესი, რომ იმენა ფულის წერა დაიწყოს. დაახლოებით 2 საათი დაგჭირდა ამ ტრაილერით, რომ ამ ტერიტორიაზე ჩამოსულიყავით და ეს არის ჩვენთვის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დრო დავკარგეთ ამ ტვირთის და დავალების შესრულებაში. და მხოლოდ 60000 დოლარი ვიშოვით. და ეს ტვირთი უნდა ჩაობარო აქ. უცნაური კია, მაგრამ დამკვეთება ალბათ თვითონ იციან რა არის ამ ტვირთში. მე კი ვიცი, რომ რაღაცა კაი არ უნდა იყოს. აი ეს უკვე მესმის პლუს 60000 დოლარი ჩვენს ანგარიშზე და 181745 და
თითქმის 6 საათი ხდება. ფრანკლინ ძალიან ცოტა დაგვჭა ერთი იმდენი რაც უკვე წვალობთ და ეხლა უნდა ვიშოვო მეტი. ბიჭებო, მოტოს ხო ვერ მომყიდით? $2000 წაიღე შენი იყოს. ოკეი, $2000 გვაწყობს. ვეი! ტიპებს ფული მევეც და მაინც გამომეკიდნენ. ეს არის უნამუსობა. ჩემი აზრით, აეროპორტში უნდა დავიწყოთ მუშაობა. იმედი მაქვს რომ გამოძილი ფრინავი ჭირდებათ. ეს მოტო რა უყოთ ამას. ა გამარჯობათ, სამსახურის აწყება მინდა ფრინავის პოზიციაზე თუ გამო. გამარჯობა, აი უკან თვით ფრინავი რო დგას, ამის გადაფრენა გვინდა ქალაქის აეროპორტში და ამაში გადავიხდით $30,000. ფრინავებს მართლა დიდი ხელფასი ქონია და ამის გადაფრენაში $30,000. ფრანკლინ დარწმუნებული ხარ რომ ამას მართავ? ძალიან კარგი, მაშინ გავმართვი გასაღები და როდესაც შეიძლება ლოს-სანტოსის აეროპორტში დაფრენები დაგერიცხება $30,000 და იქ შეიძლება დაგხვდეს ახალი სამსახური. გონი დღეს ბერფულს ვიშოვით, იმიტომ რომ ამ ადამიანმა ამ სამსახურის გარდა ლოს-სანტოსში შემოთავაზა ფრინავის სამსახური. ფრანკლინ წავედით და ხოჩა დავკეთეთ რაღაც შასი თუ საში თუ რაცა. ტრევკი გაგვიკეთე ერთი. ოღონდ არ მოტრიალდი, ოღონდ არ მოტ. ცოტა ძრავი მოირყა, მაგრამ იმედი მაქვს რომ არ ჩამოვარდებით. ფრანკლინ აფრინდი. ფრინავებს რომ დიდი ხელფასი ჰქონდათ, ვიცოდი, მაგრამ ამ პატარა კუკუშკის გადაფრენაში $30,000 არა მშვენიერი ხელფასი. არა, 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 ღმერთო. გავშალოთ ეს რაღაცეები. იმედია მშვიდობი დავჯდები და თხილად ფრანკლინ, თხილად. ეგა ხუარხატაო დავსვით. ეს $30,000 ჩვენს ანგარიშზე. უბრალოდ თვითფინავს ვერ ვაყენებ ადგილზე, რა უყო. გაფუჭა თვითფინავი. გამარჯობათ, სამსახურის აწყება მინდა აქ ტვირთის მზიდავად და ხომ ვერ დამეხმარებით? უკანაკელია მანქანა და შეგიძლია დაიწყო მუშაობა რა. ეს მომდენო სამსახურიც მარტივად დავიწყეთ და ფულის შოუნ არ არის ძნელი. თავარია მოინდომოთ და დალაიქეთ ვიდეო 10000 ლაიქს გამოვა მომდენო ეპიზოდი, თუ ამ ეპიზოდში არა ვაგროვეთ $1,000,000. ეხა უნდა ჩავიბათ ეს ტვირთი ესე და უნდა წავიღოთ სად? ა მომდენო ტვირთების დასაბმელად ხო? ესეთი ჩანს აქ ზუსტად სოსონები ერიძეს. სასაო ჩემი იმედი ქონდა ეს სანთას არ დაგიზიანებ. დავაყენებ ახლა აქ და მერე რავი ალბათ ესენი თვითონ წაიღებენ ამ ტვირთებს. ხო არღა და $700 ამ სამსახურში? არ მინდა ფეხებზე მკიდე ეს სამსახური, არ მაინტერესებს. ერთი ტიპს უნდა დაურეკვავა პილოტის სამსახური სად არის. ა მეგობა რო გამარჯობა, ჩამოფრინდი თანხაც დამიჯდა და ა პილოტის სამსახური მინდა კიდე რა. მეგობა რომ მანდო ეხლა Airbus-ის პილოტებზე და შეგიძლია დაჭდე და იხდიან $150,000 ერთ რეისში. Airbus-ის პილოტი $150,000 ერთ რეისში? ეს უკვე სხვა დონეა. კაპიტანი ფრანკლინი ბორტს მიმართავს. ნუ შეგეშინდებათ, მე ვარ გამოცდილი პილოტი. რამეს თუ გავედებით არ შეგეშინდეთ, ესე ხდება ხოლმე პილოტებში. ოკეი, ეხლა მგონი უნდა დავდგე ბილიქსზე, ხო? აი ესე აქეთ ნელა. აქ ვიღაცები არ უნდა ისინი ჩემთან ერთად? არა უშავს 150-ით მივდივარ, წავა დიდ ხალხო ნუ შეგეშინდებათ. 1 2 და 3 ვარღატო უბრამხილა Airbus უმართავთ. ნამდვილად დასალაიქებელი ვიდეოა და არა არა ეს უეჭველი ფოლოსინა ეპიზოდი, ამიტომ ეს ვიდეო ნაღდად უნდა დავალაიქოთ, რომ მომდენო ვიდეო მალე გამოვიდეს. ერთბოსო მგზავრებო, უახლოდებით აეროპორტს. შეიძლება ერთოთ მცირე დიდყევა და თუ აუფეთქდით, არ შეგეშინდეთ. ოჯახის წევრებს რამოდენიმე წელიწადში ისე ვიჩეკვდებით. წავიდა. ოპა! დავუშვით ვიდობით. ამ ხელა თვითფინავი დავუშვით მშვიდობით. $150,000 და წინ რაღაც აფეთქდა როგორ ჩანს, მაგრამ $360,000 გვაქვს და თანხამდება. მშვიდობით ჩემო Airbus-ო, სასიამოვნო იყო შენთან ურთიერთობა. როგორც გავარკვიე, ჩვენთვის აღარა აქვთ პილოტის სამსახური და ეხლა უნდა ვიშოვოთ სხვა სამსახურის ასტრაფოდ. თან ნაგე რაღაც ორი სახლი ჩანს. ხო არ გაგორწიხა ფრანკლინ? რატომაც არა. მოდი აკაშე, მაიმუნო, ყوارყადაო. დავაი მოხიეთ აქიდან. გმოძუძგე. აქ რო ვიყავი, არავის არ უთხრათ. ფული სად არის? ფული, ფული, ფული მინდა. ფული, მარტო $100. აი, აი, ფული. $366. წავედი, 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 წავედით. მოხიეთ, მოხიეთ. დედა, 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 ჩემი მოკლავს. ეგ არის, წავედით. ყوارყადაო, სამ პოლიციაზე როგორ დაფუსხდით ხელიდან? თითქმის $500 ვიშოვეთ ერთი სახლიდან. მაგრამ აქ მეგობრებო, დიდრების უბანში დარწმუნებული ვარ, რომ დიდრებს ბევრი ფული ექნება სახლში. ამიტომ ეხლა ვიყიდი ერთ იარაღს, იმიტომ რომ დიდრებს სახლში დარწმუნებული ვარ, იარაღი ექნებათ და ეხლა მე მინდა პისტოლეტი არა, რამე ისეთი რა. აი ვინჩესტერი. ან ეს უკეთესია. ფრანკლინ, უკვე აღარ ხუმრობ.
Uuu, ești visat să mă hoteba. Ai, sahlit mesmis. Ezuși. Da, uai, ce vedeți? Franklin Tila de Havi? Imediat mă curma ca Ravi Narda cu teba ta. Da, uai, zirt cu ni. E greu, guli sau uita tip. Stop. Madloma megobaro, s-a mutat cu metodul arcuis. Motișeni. Potmuzat sameti. Oh, wow, wow, wow. Tate kișeni. Am zis guli sau uita. Da, uai, da, uai, da, uai, mă uitați pule bi. Rahte, babi, ce o mesurian. Uai, e merto, male, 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 male. Ok. Ai, pulis tomarat. E ca. Ai, kide pulis e curebi. Vigeți? S-a ne puli iar are kide. $1,000, huar gata-o. Puli mi-da, puli, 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 puli. Conimete puli iar sta gara are. Huar gata-o, parți poliția gue kide, da arți ara peri se niro mău galit. Ca uite, ce crebui m-am de nu sachși. Kalebo gamar jobat. Mei suar, me baghe oar, ucaț ravat. Me baghe arat, cu enime uglis da sua oar, ucaț ravat. Aizera da. Au, igive interieri. Mafii sahlebi aris akta puleb shekhedet. Egaris, avighet male male male. O, 80 da 70 dolari ani shekolobi kho imena tipebs ukhriat. Puli minda kide puli puli. 3000 da 2900 dolari. Kide 98 dolari. Davai, davai, davai. Ui, gamarjobat. Paktebi ar gminda. Kalbatono tken ara dagartqot mokhit akidan. Kide 22 dolari. 370000 dolari ukve shevagrovet da Franklin, nu-mi goni jobia ro rame pati osnurit vishovot puli, kho? Ertma chema akhlobel magaxsna akhali sakhelosno, sadats ezebs damtrul mankanebs da aketebs. Anu, qidulobs da shemdeg aketebs. Sheileba evakuatoris tsgoli chirdeba, kho? Chem mozmao, rogor akhar. Samsakhuri damatsqebida kikhvetsa evu puli chirdeba. Samsakhuri maukhs rogor ara. Moqled evakuatori sheviznie da ekho ezeb damtrul mankanebs khalakis svadasvo ubanshi da tito mankanis moqvandashi vixti $1,000. Hm, $1,000 tito care să mă gândești. Ok, era problema, da. Țavăl mă vizuan. Ai, evacuatorii mă smis. Imină navaroceni. Tum să helpa să bine mai zamainț navaroceni ara aukt. Magram, nihos rasul ar prescho jobie sa nu cu eham de bada. Hamit cu e mom de nou video și mă guiceus. Serios, ragaț, e să mă ușa ucă. Anche pizar cu azi, am uitat un like de video. Goni e sari, ho? Ok, ședit. Da... Ui! Ese cese. Ai, megobrebo mankana. Amaze naklebi imena ar unda iqidot, chaoibit da tsaviqvanet. Lamborghini, es romeli ar vitsi. Tavaria Lamborghinia da datis ara, ras datis to imena mankana dalitsilia. Ekhla es iqida albat $1,000,000 damtrouli. Gaaketebs ra daujdeba ekhla mas 100,000 daujdeba da gaqedis 1,3,000,000. Tips ra biznesia kasi khar. Au ara martla zanzerski mankana. Mostly auto service. Ai mostly rato unda da არქო ავტოსახელოსნო სტო ეს ჩემოძმაო აი გაფიცებ ხა რა დაგიჟდა ეს მანქანა ჰა იტოქს 1,500,000 გადავიხადე რა რაში ბიჭო ამ დამტროულ მანქანაში გადაიხადე 1,500,000 ბიჭო ამაზე ერთ 500,000 გავაკეთე და გავყიდე 4,000,000 და ერთ 2,000,000 მოუგებ ზემიტო სტო აი ჭკვიანი კაცი წავედი მე მოგიყვანო მომდენო მანქანა ე ისე ფრანკლინ ეგეთ ბიზნესზე ჩვენც რო დავფიქრეთ სამომავლოდ არ იქნებოდა ცუდი просто там сразу давитаке. Момдевно манкана гони ეს არის, ხო? კი, ძველ ავტოსახელოსნოში დამტროული მაკლარენ სენა, ხო? აუ ეს რა სივლის პროსტა წარმოიდგინეთ, ბიჭო. კიდე რა მანქანებია აქ, აბა? Ну, აქეთ რაღაც არაფერი და ეს რა არის? ო არ გადაუტვის რა, მაგრამ დაუწვია. ეჰ, ჩავებით ახლა ჩვენ ეს მაკლარენიც და ერთი იდეა მომივიდათო. ეს მაკლარენი ხო ახლა მაგარი დამტროული არ არის. ახლა ამას ესე ჩავიბავ. ამ მანქანას ახლა მეუყვან სიმიონს, ანუ იმ ხელოსანს მოვუტეხავ და ჩავობარე დამტროულს და ნახოთ სიმიონი რამდენს გადაგვიხდის ამ მაკლარენში. იმედი მაქვს რომ кайფაში ჩაიბარებს. მეჩარება ფაგინ ბენდაბი მიხაი რაგინდა რა. ეს მაკლარენი გეხვეწები ჩაიბარე кайფაში, მინა გემუდარები. ნახე რა ძერს კი აი მე არაფერი აჭის კარებები აკლია, კატალიზატორი აქვს ამოღებული და ნუ საბუთები არ მაქვს რა, მოპარულია. ბიჭო, ხო გითხრა რომ ეს მოპარული მანქანები ნუ მოკავს ჩემთან რა. რა ამ ერთხელ მოდი რადგანაც ეს ესეთი кай მანქანა $400,000 ჩავიბარებ და $400,000. ჩვენ გვაქვს $370,000. მაწყობს ბა $770,000 და $230,000 დაგვჭა $1,000,000-მდე. მიუხედავად იმისა რომ ეს მაკლარენი 10 მილიონი ღირს, არა, 1.5 მაინც ღირება, მაგრამ მომდენო ვიდეოში უკვე ავაგროვებთ $1,000,000. და რადგანაც უკვე ღამეა და სამსახური შოვნა ძალიან ძნელია, ორი გზა გვაქვს. ან უნდა შევიდეთ ამ სტრიპტის კლუბში და უნდა ვისეკოთ სტრიპტიზი, მაგრამ ეჭიმეპარება რომ ფრანკლინს $280,000 გადაუხადონ ერთ ღამეში და მეორე გზა. უნდა წავიდეთ ლესტერთან და რაიმე შავი სამუშაო უნდა ვთხოვოთ. ლესტერი ჩვენი ძველი მეგობარია და დარც
დაწამონებული ვარ რომ რამე ძალიან მაგარ სამსახურს გაგვიჭიტავს ერთი ღამისთვის, იმიტომ რომ დრო ძალიან ცოტა გრჩება 1 მილიონ დოლარამდე. თქვენ კი მანამდე დაალაიქეთ ვიდეოს, არის ბოლო ეპიზოდი, იმედი მაქვს და აუყანოთ 10000 ლაიქზე და დააჭერეთ წითელ subscribe ღილაკზე. უკვე მეხუთე ეპიზოდია ეს საცოდავი მანქანა ერთგულად გემსახურება და დამენანება ხვალდილი ჩასაბარებლად, მაგრამ რა ვქნა. მომდენო ეპიზოდები იქნება რეალურ ცხოვრებაში. ტიპი შავი სამუშაოებით მილიონებს შოულობს, უბრალოდ შეხედეთ რა უბანში ცხოვრობს. ა გამომდგარა ბიჭი ეზოში. ლესტერ, ჩემო ძველო მეგობარო, მოკლედ ძალიან მჭირდება ამ საღმოს დიდი ფული და რაიმე სამუშაო უნდა შემომთავაზო რა. ჩე ფრანკლინ, ჩემო ძველო მეგობარო, როგორ ახარ? სასიამოვნოა შენი ნახვა, იმიტომ რომ დღეს ძალიან კარგი დავალება მაქვს შენთვის. მოკლედ, უნდა გაძარცო ქალაქში ახალი ბანკი. სულ ახალი, ახლად გახსნილი. მე შენ მოგცემ რუკას, მოგცემ დავალებებს, მოგცემ მინიშნებებს, მოგცემ ტექნიკას და დავალების შესრულების შემდეგ მოპარული თანხის 50%-ს მივიღებ. ო, 50% დავალების შესრულების შემდეგ, რამდენი იქნება ეს დაახლოებით? აი, აბა, ეხლა მე რა ვიცი, რამდენი ნახოს ბანკი სალაროში თო. აი, ეხლა შენ წადი რამე წესერი მანქანა კიდე, იმიტომ რომ ამჯერთით ვერ გაიქცევი პოლიციას. და აი არაღები, და ხო მასკაც არ დაგავიწყდეთ. ანუ ამჯერთით ვერ გავზარცოთ, ხო? პირველ რიგში უნდა მივიდეთ სიმიონთან, რომ ვიყიდოთ ახალი მანქანა. შემდეგ უნდა მივიდეთ იარაღის მაღაზიებში, რომ ვიყიდოთ ისევ ახალი იარაღი და უნდა მივიდეთ მასკის საყიდლო. ოღონდ იმედი მაქვს სიმიონი აქ არის. ეს რები და უყენები აქ. აქ რა ხდება? წეღან არ დავტო ეს მაკლარენთან ერთად? სიმიონ, რასაკეთებ? რასაკეთებ და მანქანას ვერ ხედავ? არა, მე კი ვხედავ სასაკეთე, მაგრამ რას უკეთებ ამ ულამაზეს Mercedes GT-ს? და აუ ეს რები გაუკეთებია. ამ Mercedes-ს ძრავი გაუმჯობესეთ და მთლიანად შევკარით ბრონში, რაც იმას ნიშნავს, რომ პოლიციის ტყვია არ ეკარება. აი, ზუსტად რა გვჭირდება დღევანდელი ძარცვისთვის. იმენა გაგვიმართლა. ოკეი, და ფასი? 250000 დოლარი. ესეც ესე. დაბრუნილი Mercedes GT-ც უკვე ჩვენია და შეგვიძლია თავისუფლად გავზარცოთ ბანკი. ოპა, ხმასთან ერთად გონი ძალიან ჩქარიც არის და ეს რას ხედავს ჩემი თვალები? დღევანდელი ძარცვისას ალბათ მილიონს ხო შევაგროვებ და ეს ულამაზესი Mercedes-იც ჩვენ დაგვრჩება. უბრალოდ მინდა ძალიან მაგარი რაღები. მაგალითად ეს Winchester-ი 1 თავისი ტყუებით, 1 Glock-ი ეს თავისი ტყუებით და 1 Bronis აქ ჭირდება ალბათ. ეგ არის. შეო, მგონი მზად ვარ. სულ აღარ ვიშოვით დღეს მილიონს, ერთ მანქანა ვიშოვით. მოკლედ ახლა რა გვჭირდება ჩვენ? უნდა დავათვალიეროთ ახალი ბანკი. X Everything Beta. რა არის ეს? 1 2 და 8. და ანუ ცენტრალური ბანკის გვერდი გახსნეს ტიპებმა. ორივე ხარ გაგვიძარცვა, მაგრამ არა, დავალებას უნდა მოყვეთ. ოკეი. იმენამ ძარცვლის მასკა და ახლა ამას მოხდება Winchester-ი. დაწეკი ძარცვა, ნუ მესური შენი. არჩენ არ მესროლო, ძევლებო დაწექი დაბრა, არავის არ გესვრით. ჩამსხრიე კამერები. უაი, კიდე არ დაგვინახონ 2 და 3-იც. ეხლა რა უნდა ვქნა? მოკლედ, შენ აქ დაბლა იწექი. გაინძრევით ვარა შუბში ტყვია დაგახვედრებ თუ დაგაჭედებ. გადაგახტე ეხა თავზე, გაიწი ბიჭო. გაიწი ძმა. შენ რასაც ეტყვის გააკეთე ისოდეთ, ორე გაგასხმევინე მაგისნაირა ტვინს. შენ გალო წითელ ღილაკს არ დააჭირო ხელი. ოკეი, ეხა სეიფთან დავდოთ. ლამარის მოცემული, ეს რა ჯანდაბა მომცა. ეს რა არის? იცოდი არ გაინძრე. იმედი მოქს რომ გარეთ პოლიცია არ დაგვინახავს, მანამ ჩვენ აქ არ გავიტანთ ფულს, თქვენ არ დაგავიწეთ ვიდეოს დალაიქება და დროზე შევისე რა. ეგ არის, მგონი ახლა უნდა მორჩეს. Wait for the terminal drill to finish. აა, ეხლა უკვე ეს იდრილება? ასე ხარ ტიპი რასაკეთებს? თან ცეცხს უკიდებს, თან ალღობს და თან იმაშება რა, ბურღავს. არა, ისე კაი, ამდენი ხანი ბანკში ვგავართ, ამის ბურღს ველოდები და პოლიცია არ მოდის. იმედი მოქს რომ არ ჩაივლის. ვინმე დარეკავს და დაგვრიტავთ ყველას. ამ კაცმა თავი რა ტყუილად მომაკლევინატო. გონი დასრულდა და ჯობია რომ ჩავიდოთ ეს აპარატი ჩვენს ჩანთანში და ეხლა რა ვშვებით? ღმერთო ჩემო. დავაი, დავაი მალე ფრანკლინ. რა ხდება? ანუ პირდაპირ გოლდები ამე ღვარჯობდა, მაგრამ აქ არაფერი არ არის. თუ ფული უნდა ავიღოთ უბრალოდ, ვერ გავიგე რა ხდება. არც აქ არ არის არაფერი. მაინც და მაინც ამ წითელ ზატო მიადეგი ფრანკლინ, ხო შეგიძლია რომ გოლდები აგიღო უბრალოდ, თან ახი რამდენი ყრია და შიგნით ფული წიჭო. ოპა, რა ვქენით? გონი რაღაც ავიღეთ, ხო? ე, 10000 დოლარი. გონი აქაც მეორე 10000 და ეხლა რა ხდება?
იქით ვალაგებ ოქროებს და აქით რატომ ვალაგებინებს? კაი, მოდი ესე ჩავალაგოთ, არა უშავს იქ აკლდება ეს გოლდები, მაგრამ სადავდივარ 380,000. 500,000, 500. რამდენ დოლარიანი გოლდებია თვითონ? მეგობრებო, მგონი აქიდან სუფთა მილიონს გავიტან და ჯობდა ვიდეო პირდაპირ ამ ძარცვით დამეწყო. ეგ არის ახლა, მოდი ესეც გავტეხოთ ერთი მაგიდიდან მხოლოდ მილიონი დოლარი თითქმის და ესეც ესე. Opa, აქ რა არის 10 დოლარიანები, ხო? იყო 100 დოლარიანები რა ვრჩივით. თავარია რომ 1 მილიონ დოლარს ავწვდეთ და 9 მილიონი დოლარი თუ შეგვჭა ზუსტად გვაწყობს რომ 1 მილიონ დოლარიანი ეპიზოდი დავხუროთ. Opa, პოლიცია. Ара და რამდენი ოქრო არის აქ? კადი თქვენი. კადი აქედან. კადი აქედან. აუ, ძევლების garaში მგონი აქედან ვერ გავალ, ხო? მოდი აქ. მოდი. იცოდეთ ძევლები ყავს არ მესროლოთ. მესურით და ძევალს შორს გავხრიტავ. Ара, ара, გეყვეწებით. ვიეს ის გადამეთ ყველა ფული. მე ფიქრობთ, სახში დედამიღლოდება. ხო, გაიგეთ, სახში დედამიღლოდება ამას. ფული გამატანეს ასტრაფოს. ბატონო, ხო დამშვიდეთ, არაყვეთ პანიკას. უჯობეს იქნება რომ ძევალი გამოუშვათ და ჩავგვარდეთ. სულ რაღაც 2 წელს მოგიჭით ამისათვის. ანუ არ უშვებთ, ხო? ოკეი. ეგ არის და ეგ არის. ძევალი მაინც მოკვდა თავით არტყა. ხო, არა გადაუ ტიპი რა უბედური ყოფილა. ანუ ტიპი გავუშვი უბრალოდ არ მისურია გვერდით გადავაგდე და თავი დაარტყა. არა არა, რას გიწერი ადამიანს არ აქსება და 4 ვარსკვლავი პოლიცია სასწრაფოდ უნდა მოვიცილოთ. ამ დაბრუნული მანქანით თქვენი არ უნდა გაგვიჭირდეს. აქ წესით გზაზე რაღაცებს დაგვიგებენ. ხო, არა არა. არა თო, მართლა ბრუნირებული. აბა მესროლეთ. მიდი, მიდი მესროლეთ. არა არა არა, იმენა სიმეონ მიყვარ ხარ ამანქანაში 250,000 დოლარის გადახდა ნამდვილად ღირდა. ეხა მე ვიცი რაც უნდა დავიმალო რა. გაახურეს ამათ მას საქმე. ყველა ეპიზოდში შეიძლება რომ ჩემს გვირაბში ვიმალებოდი, ანუ მაცადეთ ბიჭოს ხო. რეპა! 1 მილიონი დოლარი მოიპარე რა, ის ხარ მოიპაროთ მართლა რა გასაუბრე. კაი, ეხა გეყო ჩემი დევნა, всё. მოვედი ჩემს საყვარელ გვირაბთან და 1 მილიონი დოლარიც უკვე დარწმუნებული ვარ ჩაჯიმებული გვაქვს. თქვენ მანამდე უბრალოდ დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მიიტანე ლუთი კლიენტთან. ესეც ესე. 4 ვარსკვლავანი პოლიცია ამ უმშვენიერესი Mercedes-ის წყალობით მოიცილე და ეხლა უბრალოდ ჩვენი ეს ოქრო და რაღაც ვერცხლი უნდა მივიტანოთ კლიენტთან, რომ გაგ ფიქეშონ. რა ხდება აქ, ფიჭებო? რატომ ისად გავებდით? წარმოიდგინეთ ესეთი ეპიზოდი, რომ რეალურ ცხოვრებაში გადავიღოთ. რამდენი ხანი ამას ვიძახი და ვერ მოიცალე რომ გადავიღო. მაგრამ იმედი მაქვს რომ მალე გადავიღებ. აქ უნდა გადავცვალოთ ჩემი ლუთი. ოკეი. ეხლა უნდა მივიდე ამ ადგილას როგორც ჩანს, ხო? კი. რა ხდება ეხლა? შავი ბიჭები, შეხედეთ რა кейსი. მადლობა ბიჭებო და ალბათ ფული ცავსე ტომარა მომცეს, ხო? ტიპები მენ მაფიოზები არიან. დაში ფული დაგვიმატეს ხო? 1,015,000 მოგცეს თუ რაღაც, მაგრამ ზუსტად 1,519,000 და წავედი ახლა სიმიონს კი არა და იმას ლამარს მივცე 500,000 დოლარი. იმედი მაქვს არ ძინავს. ტიპი აქ იცდის. აბა რაკენი შემოძნაო, მოიტანე ფული. ესეც 500,000 დოლარი ჩემო მეგობარო და მოვიტანე რომელია? 1 მილიონი დოლარის ოქრო გამოვზიდით. ვა, ვა, საღო, ანუ მორჩი ხო შესაქმეებს? გილოცავთ, მაგ გილოცავთ. 5 ეპიზოდის შემდეგ ჩვენი ეპიზოდები დავასრულეთ, ამიტომ ეხლა ჯერია რომ ზუსტად ესეთი ვიდეოები გადავიღოთ რეალურ ცხოვრებაში. დავიწყოთ 1 თეთრიდან ან 10 თეთრიდან და გავცვალოთ iPhone 13 Pro Max-ში. რავი, რაიმე ღირებულში დაწერეთ კომენტარები რაში გავცვალოთ 1 ლარი ან 10 თეთრი.